ეს არის რაც ადამიანურია. შენ არ შეგიძლია იცხოვრო ისე, რომ რაღაც ის მარცხი ძული არ ქონდეს. ძულის ბუნებრივია, ეს დესტრუქციული რაღაცა შენში და ამას უნდა რაღაც მიმართვა. ეს ტოტალური რეჟიმი ამ შენში არსებულ დესტრუქციულაც იმპულს მიმართავს იმ მიმართულებით, როგორც თვითონ უნდა. ანუ თქადავა, კონსტრუირება ადამიანების ფსიქოლოგიის მათი ვნებების და რაღაც აი ამ სრულების დამორჩილება რეჟიმის მიერ. ისეთი სრულებს რაც ინჟინირებასაკეთებს შენში რეჟიმი, როგორც მას უნდა, შეიძლება არც ნო თავისი ძალაუფლება. მაგრამ ისევ აღვუროი ორველთან ეს სამყარო არის ძალიან გასაცოdrawable ადამიანებს აი საარსებო მინიმუმი აქვს მათო. შაუბნელი რაღაცა ცხოვრების პირობები. მაგრამ რაღაცა პოზიტიური, თლიანად რო თქვა რომ ორველთან საერთოდ არ არის პოზიტიური, არა, ანუ რაღაცა პოზიტივი აქვს, მაგალითად შოკოლადის დოზის გაზრდა და აუშოთ, რაღაც ეკონომიკური წარმატებაზე ლაპარაკი. თითქოს ეს ესეც უნდა გახარებდეს. ცოტა იმას გავს. არქიფოსთა თურის დაიმედებას რო აი ხალხს რო ეუნება. მარტო ძალადობაზე კი არა, ეს აგებული. არამედ ძალადობასთანაც იმედიც უნდა მისცე რაღაცა პოზიტივი. ანუ მარტო ის კი არა, შიში შშით იმართება. განსაკუთრებით შშიამ თავარი ორველთან. შში შედის შენს ძლებში, ორგანში, ყველგან. რეჟიმმა იცის ყველაზე მეტად რიסי გეშიニア თითო მოკალაკეს მოკალაკე არ თქვი ამათ რაღაც ამ ტოტალიტარული სისტემის ელემენტებს თვითონს რაეში რეჟიონა ყველაზე მეტად ესიცი რეჟიმი ამ უინston smiths tower gmiers товариში შეაქს ეს საშიშნელება ხო ეს ვირტხები რომ იუსიონ რაღაცა ეს იცი რა ეს 100 მე 100 მე რომელი ოთახი აღარ მახსოვს 100 მე ერთე ოთახი თუ სწორედ მახსოვს აი იმ ოთახში არის თუ 106 ოთახი, აღარ არის უბრალოდ, აი იმ ოთახში არის ის საშინელება და აი ამ საშინელებით ყველაზე იცით რეჟიმია საშინელება, იმ მარ იმით მართავენ ადამიანებს. ეს ის ზღوارია, რომლის გადალახვაც აღარ შეიძლება, სიყვარულის გამოც აღარ შეიძლება. ამიტომ ორველი სამყარო რაღაცა პესიმისტური არის, ისა გიჩენს განცდას, რომ ნებისმიერ ტოტალიტარულ რეჟიმს ექნება მაინც რაღაც ბერკეტი, რომ შენ ყველა თავისუფლება დაიমরჩილოს, იმიტომ რომ რაღაცა საშინელიც ის შენზე. რაღაცა იცით, იცით ის გაგშინიერო იმას იმისც ინავდა გვერცახო და არა მარტო ეს არ არის აი ორველთანაც რაღაცა პოზიტიურსაცაც არის ატარა აქცენტი თუნდაც ის რომ აი ეკონომიკურად ვითარდება ვიდ რაღაცა სამხედრო წარმტევები გვაქვს აი ეს ტერი ყავს დასამარცხებელი რაღაცა რო ჩართოს солиდარობაში ამ რეჟიმთან მაგრამ მეტი აქცენტი რა თქმა უნდა შიშზე არის ბოლო-ბოლო შიშია ეხა რა არის აქ ნიშანი კიდე ორველთან წეშმარიტების გაუქმება ხდებოდა ანუ რეჟიმ ფარწყობს შეშმარტებას, შეშმარტება როგორც ganzta, როგორც ცნება, ამოცირკულია. ის არის შეშმარიტი, რაც ეფექტურია, რაც ეფექტურია ის კი, რაც რეჟიმის შენარჩუნებას და თით დაცემენტებას და თით როგორც თქვა, degradobas რეჟიმის უწყობს ხელს. შეშმარტება კი არა, თავისთავად მეცნიერულად ასე თქვა ობიექტურად. ეგეთი რაც ამო ამოიშალე თავიდან. აი ეს 2.24-ია, არ არის, ეგეთი არაფერი. 2.24-ია. ეს Winston Smith-ro aganstaro. Ai esa mtawari ratsam rejimin gaaketa. Ai esa mogvijzerkwa tsen. No tavisupleva turme ra ari. Tavisuva ari tkvar orjer or 4-ia. Da esme shemiliao tkvar martob patara adgila, sats teleekrani ar mkhedaos, sats patara kutkh'eshi chem iotakhis, sats marto ar nagdad. Intoro simarto e ro, sì hoja, am rejimis problema. Marto marto adamiani shelo tavisu azerbi dabados. Shelova agar uh, gaaketos is mimikria, ratsats moitkhos misgan teleekrani. საბჭოთაშიც იყო ეგეთი მოწოდება რომ საბჭოთა ადამიანიო როგორ შეიძლება მოღუშული დადიოდესო შე ხო საბჭოთა აღშენებულობას დაში მონაწილეობა და ესეი მოღუშული თუ დადიხარ კონტრა ხარ რატო ხარ მოღუშული საერთოდ ანუ ეს ეს მოწოდება რომ მიმიკრიაშიც კი არ გამოხატო რომ რაღაცა სხვას ფიქრობ შეიძლება და როგორ შეიძლება არ გიხაროდეს საბჭოთა აღშენებულობა ან ეს ხდებოდა ორველიის დროს ორველი როცა მასწერ ანუ ოროთან ეს შიში ჩაჭშმარდების გაუქმება ქაოსფლების გაუქმება, ტოტალური კონტროლი და ამავდროულად რაღაცა პატარები ჩანასახი იმისი პოზიტიურის, რომ აი შენ შეგიძლია რაღაცა სოლიდარული იყო რეჟიმის წარმომადგენებთან. შენი პირადის სინდისი გაუქმება ხდება და ჩანაცვლება იმისი რეჟიმის სამ ხმით. ყველა ყველა საერთი ხმა უნდა ქონდეს. იქ საინტერესოა რომ იმდენად ასე არის რომ არაფერი სხვა ყავსირი ადამიანებს შორის არ არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე რეჟიმის კონტროლი და რეჟიმის ეს идеოლოგია, ეს შუქი რეჟიმისაც ვთქვათ. ამ შუქის ქვეშ უნდა კონდეს ნებისმიერი შენი ურთიერთობა. ცოლქრობაც არ არის დაუშვათა დამოუკიდებელი ამისგან. სექსუალური ცხოვრება გაკონტროლებულია, რა ტიპის სექსი გაქვს, თუნდაც ცოლთან თუ რა ტიპის ესეც კი რაღაცა ტიპიც უნდა იყოს, რაღაცა ჩამდარი ამ რეჟიმის კონტროლის ქვეშ. ოჯახის ურთიერთობა არ არის უпроნიშნული და ის ინტიმი რაც აქვს ოჯახის წევრებს ერთმანეთთან ვიდრე ის შუქი ის ინტიმი სამშუქის კვეში უნდა იყოს განხილული ამიტომ ეს პარსონ პარსონი რო არის ერთერთი პერსონაჟი ამოს რო აი რა ხალხის ტრად გამოაცხადა მოღალატეთ გამოაცხადა პარსონის რეჟიმი რატო იმიტომ რომ თავისი საკუთარი შვილი გამოავლენს მაშინ მოღალატეს და მე თვითონ ვერ ამჩნევდიო შვილი მაშინ ამჩნიაო რა მაგ რატყვიანი ბიჭი მყავსო აქებს კიდეც თავი შილს რომ მას შეამჩნია მაშინ ის რაც თვითონ ვერ ამჩნევდა მე ვიpicture ეს მარტო დისტოპია რე ეს ხდებოდა სტალინის საბჭო კავშირში ეს ხდებოდა როცა მაგალითად გამოდის პარტიულ კრებაზე адам აცხადებენ ვიღაცას კომუნისტიმავე კრების მონაწილეს ხალხის სტრატ და ეს ამოს აღსვთებადი ადგება არაワーმე ხალხის ძერი მე ვარ ერდგული პარტიელი მოიცა ერდგული პარტიელი თუ გარ პარტიამ გამოგაცხადა ხალხის სტრატ ა პარტიამ თუ გამოაცხადა ხალხის და მაშინ ვარ ესე პარტიამ უკეთსაც თიცის ვარ თუ არა რა თქმა უნდა მე როჩე იმპირატსინცი ვერ დავიცავ ამისგან თავს აბსოლუტი ის არის მე ჩემში კი აღარ პაულოებს აბსოლუტს აი 224-ია თავისუფლებავ თქვა რო 224-ია აი ეს ლოგიკა გემრიელი გულწფელი შენი რაღაც ნამდვილად შენი ნაფიქრი ფიქრი რითიც შე რაგნეფამ შენი ღირსების სტრუქტურათაც აი ამ თავისუფლებაში პაულოებს შენ ღირსებას და უცებ ჩაგენაცლებენ ამას აბსოლუტი და იმ აბსოლუტი დრო ჩენ არ ახარ და მაშინ ღირსებაც მასეკუტニス შენი ღირსება ეკუტニス მას ღირსების წყარო შენ კი არ ხარ შენი თავისთვის. როგორც ქრისტიანობაជា მაგალითად შენ ხარ შენი ღირსების წყარო, იმიტომ კი ბატონო, არის წნებები, მაგრამ შენ თავისუფალი ხარ მიズდიო ამ წნებებს და განვითარდე ამ წნებებში. როგორც გინდა ისე განვითარდე, რა რა ნიუანსი ნიუანსითაც გინდა იქეთკენ, რაკი ესე არ არის. აქ არის იქიდან გაგო შენ წყარო ყველაფერი. იქიდან გაგო შენ ის თუ გეტყვის რომ ღირსეული ხარ, ღირსეული ხარ, თუ არ გეტყვის, თუ გეტყვის მომწერი ხარ, მომწერი ხარ. ანუ ეს ეს არ არის გასაკვირი და შვილი რომ დააბეზღებს მამას და мама ამით ამაყობს, მსგავსი მსგავსი რაღაცა იყოს, ოჯახის წევრის დაбеზღება, რომ კარგია. რატო გადა ასახლებდნენ ქალებს, მაგალითად, აკმოლინსკის ბანაკში, ქართველების საქართველოსდანაც, რომ იმიტომ კი არა, რომ შენ ტერიხარ. შენ საკმარისად ფخيზელი არ იყავი, რომ შენ ქმარში მტერი შეგეכנס. ან არასაკმარისად სიფხილესაც შეან უნდა გადაესახლებინა. ანუ ეს მარტო დისტოპია კი არ არის, რასაც წინა საარ მეტყოლებს ორველი, ამეთ შეიძლებაოს ასეთი ჩანასახები ამის უკვე არის. ჩანასახები და აი, აი ძალიანათად წარმოუდგენელი არის ეს უკვე უკვე მის დროს არსებულ ტოტალიტარ რეჟიმებში, როგორც საბჭო კავშირში ეს ისე ნაცისტურ გერმანიაში. ანუ აი ამას ხედავს რომ მომავალში შეიძლება ეს მოხდეს, იმიტომ რომ rato ხდება ეს. მარტო რეჟიმის ბრალი არა, თვითონ ხალხი თან ხდება ამაზე. რაღაცას იგებენ ამისგან. რა თქმა უნდა, სასარგებლოც და პოულობენ თავის თავის, ამიტომ მარტო 100% ჩიშიზე ეს არ არის დაფუძნებული